მოგეხსენებათ, რა მნიშვნელოვანია ონლაინ სივრცეში დარეგისტრირება იქ, იმთან რომ არ მიგვიწიოს რამდენჯერმე მისვლა რიქში ლოდინი აი ამ პანდემიის პერიოდში და სწორედ ამ თემაზე ჩვენ გავაგზელებთ საუბარს, მანამდე კი ნახოთ მცირე ვიდეო. დღეს როგორც არასდროს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი გაერთიანება და ერთად თქმა. ჩვენ საერთო მიზანი გამოძრავებს. პაციენტების ჯანმრთელობაზე ზრუნვა, ეს ჩვენი მისია. მადლობანდობისთვის, რომელსაც წლები აგვიცხადებთ. ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ, ექიმების დიდი შემოგეულობა. ერთიანდებით თქვენი ჯანმრთელობისათვის. თქვენთვის, მთელი გულით. აგზელებთ გადაცემას, ქალბატონი ეკა ქავთარაძე შემოგვიერთდება. ახლა ქალბატონო ეკა, გთხოვთ შემოგზანდეთ სტუდიაში ევექსი ჰოსპიტალების დირექტორის მოადგილე საოპერაციო და ჰოსპიტალური განვითარების მიმართულებით, რომელიც მოგვიყვება ამ ახალ ინიციატივაზე. გამარჯობა. მოდით დრო რო არ დავკარგოთ, პირდაპირ გითხარით, რა ინიციატივაა და რას თავაზობთ თქვენს პაციენტებს? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ჯანმრთელობას გისურვებთ, ყველაზე აქტუალური საკითხია დღეს. რა შეიძლება რას თავაზობთ ჩვენს პაციენტებს, დავიწყებ ცოტა წინა პერიოდით, რაც კოვიდის პერიოდს შეეხება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გამოწვევა იდგა ჩვენი ქვეყნის წინაშე და ზოგადად მსოფლიოს წინაშე და ეს გამოწვევა კიდევ განსაკუთრებით უფრო დიდი იყო სამედიცინო სექტორისთვის, რადგან ბრძოლის ხაზი გადიოდა სწორედ სამედიცინო სექტორზე. ამ პერიოდიდან ევექსი ჰოსპიტლების ხრიდან უამრავი ღონისძიება იქნა გადადგმული იმისთვის, რომ ჩვენი პაციენტებისთვის უსაფრთხოების და ჩვენი პერსონალისთვის უსაფრთხოების უმაღლესი სტანდარტი შეგვეთავაზებინა და ნამდვილად სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს ქსელში ამ გატარებული ღონისძიების შედეგად 100-ზე მეტი შემთხვევა იქნა ნამართი და არცერთ შემთხვევაში შიდა ინფექციის გავრცელების ფაქტი არ დაფიქსირებულა და ასევე მინდა გაგიზიაროთ ძალიან დიდი წარმატება, რომელიც მგონია, რომ მხოლოდ ევექს ჰოსპიტლებს არ ეკუთვნის ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის წარმატება. ჩვენი წინაკვირაში იყო სამიტი, ონლაინ სამიტი, სადაც გაზიარდა გატარებული პრევენციული ღონისძიებები და შედეგები ჩვენი კლინიკური დირექტორის მიერ ჰოსპიტლების საერთაშორისო ფედერაციის პლატფორმაზე და მათ მიერ, რომელიც აერთიანებს მსოფლიოში წამყვანი ქვეყნების ჰოსპიტალური გაერთიანება. ჩვენი ევექსი ჰოსპიტლების ეს საუკეთესო პრაქტიკა მიჩნეული იქნა როგორც საუკეთესო პრაქტიკა და სწორედ ევროპის ქვეყნებზე იქნა მოწოდება მიცემული, რომ მსგავსი ტიპის თანმიმდევრული ღონისძიებები აუცილებლად მოუტანს ნებისმიერ ჰოსპიტალს იგივე შედეგს, როგორი შედეგიც ახლა დასაწყისშივე აღნიშნე. თუ მაშინ იდგა ჩვენთვის მთავარ გამოწვევა ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოება, ბუნებრივია, როდესაც იცვლება გარემოებები, კი ბატონო, და იცვლება ასევე საჭიროებები ჩვენი მოსახლეობის და ძალიან ბევრი კვლევა აჩვენებს დღეს უკვე, რომ ამ დისტანცირების პერიოდში, რადგან შეზღუდული იყო სამედიცინო სერვისებზე წვდომა და ადამიანები ერთის მხრივ იზოლაციის გამო, მეორეს მხრივ შიშების გამო სამედიცინო სექტორთან რაც იყო დაკავშირებული, უარსაცხადებდნენ მათთვის საჭირო სამედიცინო სერვისების მიღებაზე. ყველა ცდილობდა, რომ დიახ არ წასულიყო იმ პერიოდში ჰოსპიტალში, რაც თავის მხრივ იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს დამდგარი სამედიცინო საჭიროებებზე უარის თქმა მოუწიათ. რაც საკმაოდ სახიფათოა და სწორედ ამას აჩვენებს ეს კვლევები, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვისთვის უამრავი ქრონიკული დაავადების მქონე პირს მოუწია სერვისის მიღებაზე გადავადება, რაც შეიძლება გაცილებით, შეიძლება არა ზუსტად, გაცილებით დიდი საფრთხე შეიძლება აღმოჩნდეს საზოგადოებრივი ჯანდაცვისთვის, ვიდრე ვთქვათ შეიძლება თუნდაც ის დიდი საფრთხე, რაც გადავიტანეთ ცოტა ხნის წინ და ამიტომ ამის გამოცოცხლებაზე ვსაუბრობთ, თუმცა გამოცოცხლებისთვის ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობისთვის უნდა მოგვესმინა, რომ რა სჭირდებათ მათ და რა შემთხვევაში იქნება მათთვის სწრაფად სერვისის მიღების შესაძლებლობა და აქ იყო ეს შიშები ბოლომდე გაფანტული არ არის და თქვენ ისაუბრეთ ონლაინ პლატფორმებზე და ძალიან კარგი კლიპით დაიწყო ჩემი შემოსვლა. ჩვენი საუკეთესო ექიმები და დარგის წამყვანი ექიმები გაერთიანდნენ ამ ინიციატივის გარშემო შოქმენით ონლაინ პლატფორმები და ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩვენი ემიგრანტებიც, ვინც საქართველოში არ ცხოვრობენ, აქვთ ხელმისაწვდომობა უფასოდ საუკეთესო ექიმების მომსახურება მიიღონ
ჩვენ ბინაზე გაუსვლელ. აი მისამართზე რაც ეკრანზე ახლა ჩანს, შენი პროგრამა წერტილი დიახ, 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 ანუ შევქმნით ეგრეთ წოდებული მხარდაჭერის პროგრამა, რომელი მხარდაჭერის პროგრამის ქვეშაც ერთიანდება ძალიან ბევრი პროდუქტი და ამ პროდუქტების ნაწილი არის ონლაინ სერვისების მიღების შესაძლებლობა და იმ სერვისებზე, რომელიც ონლაინ არის ძლება მიღების შესაძლებლობას. შენი პროგრამა GS არის ის საიტი, სადაც შეგიძლიათ რომ დამატებით ყველა ინფორმაცია მოიწიოთ. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობა ჩვენ დრო ამოიწურა და ხვალამდე გემშვიდობებათ იმედის დღეს.